დღეს სოფელ კირბალში ანტისაოკუპაციო საბჭოს პრეზენტაცია გამართა. Ადგილზე ოპოზიციის წევრები და ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები ჩავიდნენ. Საბჭოში ჯერჯერობით 4 ოპოზიციური პარტია ერთიანდება. ძალა ერთობაშია ლიდერი დავით კაცარავი გვერდდება ღია ეთერში და ის გვეტყვის თუ რა მიზანს ისახავს ანტიოკუპაციური საბჭოს შექმნა. Მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობას გიხდით იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას და პირველ რიგში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც ვფიქრობ რომ ბევრ საინტერესო შედეგს მოიტანს ჩვენი ქვეყნისთვის. Რა არის მისი მიზანი ჯერ პირველ რიგში? Კარგად იყავით, რომელიც უნდა იყოს ძალიან ეფექტური. Გულისხმობს იმას, რომ ჩვენ აი ამ საბჭოს ფარგლებში კიდევ უფრო მეტად შევეცდებით, რომ ოკუპაციის თემა დაბრუნდეს პოლიტიკურ დღის წესრიგ. Თორემ სხვა საკითხები უფრო ასე ვთქვა, მეტად ჟღერდება და უფრო პრიორიტეტულია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ოკუპაციაზე და იმ საფრთხეებზე, რაც მომდინარეობს დღესდღეობით რუსეთის მხრიდან, ეს არის ნომერ პირველი მნიშვნელობის თემა, რომლის ირგვლივაც უნდა მოახერხო, ვფიქრობ, სრულიად საზოგადოება პოლიტიკო ოპოზიციურმა თუ სახელისუფლებო პარტიებმა გაერთიანება საერთო ნიშნულის ფოვნა და ასეთ ძლიერი ერთობის შექმნა. ეს არის ზე იდეა, ეს არის ზე პრობლემა და ზე გამოწვევა, რომელიც საჭიროებს საზოგადოების ტოტალურ გაერთიანებას და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ზუსტად აი ამ ანტისაოკუპაციო საკოორდინაციო საბჭოს შექმნით ჩვენ შევძლებთ, რომ რაც გავაერთიანოთ საზოგადოება უფრო მეტად დავეხმაროთ ადგილობრივ მოსახლეობას. ერთ-ერთი პირველი ინიციატივა იქნება სპეციალური სტატუსის შექმნა ოკუპაციის ხაზთან მდებარე სოფლებისთვის და იქ მაცხოვრებლებისთვის და შეერთებით ამის საკანონმდებლო ორგანოში გატანა. ამის ლობირებას უნებრიუკო დეპუტატები და პოლიტიკური პარტიები გააკეთებენ, თუმცა ეს იქნება პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების დაცვაზე და მათი უსაფრთხო შექმნისთვის განკუთვნილი ერთობა. ჩვენ ასევე ამ ანტისაოკუპაციო საკოორდინაციო საბჭოს ფარგლებში გეკმოთ, რომ ეს ჩვენი წევრები, ამ საბჭოს წევრები, პოლიტიკოსები პერმანენტულად გამოვლენ და ივლიან მეტი კომუნიკაცია ექნებათ ადგილობრივ მოსახლეობასთან, რათა აზრით პირველი პირისგან გაიგონ იმ საჭიროებების შესახებ და იმ პრობლემების შესახებ, რაც ადგილობრივ მოსახლეობას ბუნებრივია გააჩნია. ასევე საბჭო იქნება ერთიანი და ერთიანი პოზიციით დაუპირისპირდება ოკუპაციის თუ გატაცებების ფაქტებს და იქნება პროაქტიული. შესაბამისად ვფიქრობ, რომ მეტი დისკომფორტის შექმნა შეძლებ ოკუპანტებისთვის და გაცილებით ეფექტური იქნება უკვე ჩვენი ურთიერთობა იმ ადამიანებთან, ვინც
ეს ესეთ პირობებში ცხოვრობენ, ნუ იგულისხმება მომეტებული საფრთხე, მაღალი რისკის ზონები და ასე შემდეგ. Так, батоно Давид, ძალიან მნიშვნელოვანია ის ბოლო, ასე ვთქვათ, ბოლო თვენახევრის ბოლო ორი თვის განმავლობაში ოკუპანტების აქტიურობა. Სწორედ ამასთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, რას აკეთებენ ისინი, რა აქტივობები გამოვლინდა თქვენს მიერ ბოლო ამ თვენახევრის განმავლობაში და როგორია ზოგადად მდგომარეობა ამჟამად იმ სოფლებში, რომელიც ანტისაოკუპაციო ზოლთან საოკუპაციო ზოლთან მდებარეობენ. Ამ ბოლო თვენახევრის კონფლიქტის განმავლობაში ოკუპანტების გააქტიურება შეინიშნება და ზუსტად იმ საზღვრებში და იმ ფარგლებში რა ფარგლებიც ვთქვათ დაისახა რა ფარგლებიც დაისახა ახალ გეგმაში ჩვენ უკვე არაერთხელ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ოკუპანტებმა იმ გეგმაში, რომელიც დაახლოებით თვენახევრის წინ გავაჟღერეთ, დასახელეს 9 კვადრატული კილომეტრის ოკუპაცია დამატებით ტერიტორიების, რომლებიც არასოდეს შედიოდა ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციულ საზღვრებში და რომლებიც მოიცავენ ოთხივე რეგიონს, დაწყებული რაჭიდან დასრულებული რუსოს ხეობით ან ცხეთა მთიანეთით. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ საოკუპაციო რეჟიმს გაეხსნა მადა და ცდილობს დაიმატოს უზარმაზარი ტერიტორიები. ასევე ამ გეგმის ფარგლებში შესაძლოა, რომ თუ რაიმე პრევენციული რეჟიმები არ გატარდა, შესაძლოა რომ არაერთ სოფელში მოყვეს ოკუპაციის ახალი ოკუპაციის ფაზის შიგნით დაცხოვრებელი სახლები და ზუსტად ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას იყოს პროაქტიური და რაღაც კონკრეტული გეგმა დასახოს, რომელიც ხელს შეუშლის ოკუპანტებს ჩვენი მოსახლეობისთვის საცხოვრებელი სახლების მინდვრების და სხვადასხვა საცხოვრებელი საშუალებების დაცვაში. ეს არის უდესი გამოწვევა, რომელიც დღეს არსებობს. ჩვენ ხედავთ, რომ სამწუხაროდ ოკუპანტი გააქტიურებულია, თუმცა ჩვენი ხელისუფლება დღესობით კვლავ ინარჩუნებს აიმ რაღაც შემგუებლურ ხაზს, არ გაღიზიანების პოლიტიკას ატარებს, რომელიც ერთმნიშვნელოვნად ვერ უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას და ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ დაცული იყოს ტერიტორიები. დიახ, კითხავთ, აუცილებლად მინდა კითხოთ უკრაინასთან დაკავშირებით. ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები, როგორ შეიძლება, რომ ეს უკრაინისა და რუსეთის ერთგვარი რაღაცა ცივი კონფლიქტი აისახოს ჩვენს ქვეყანაზე, რა საფრთხეებთან არის ეს ამჟამინდელი მდგომარეობა ჩვენთვის დაკავშირებული? Ну, რუსეთი და უკრაინის დაპირისპირება სამწუხაროდ არის გადაბმული ჩვენს რეალობაზე და არსებობს რისკები, რადგან სხვადასხვა ექსპერტები საუბრობენ და ერთ-ერთი რისკი არის ის, რომ თუ რუსეთის შესაძლო ინტერვენცია დასრულდება წარუმატებლად, ანუ თუ რუსეთი ვერ გაბედავს უკრაინაში ფართომასშტაბიანი ომის დაწყებას, მაშინ შესაძლოა, რომ რუსეთმა ადვილი მარტივი სამიზნე ნახოს და ეს სამიზნე ვიქნები ჩვენ და ამ ასე ვთქვათ აქცენტების გადანაწილების შედეგად შესაძლოა ჩვენ დავკარგოთ დამატებითი ტერიტორიები, ეს ერთი და მეორე, როგორც არსებობს ინფორმაცია, შესაძლოა რუსეთმა განახორციელოს ოკუპირებული ტერიტორიების, ამ შემთხვევაში სამაჩაბოს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის პირდაპირი ანექსია შეიერთოს და უკვე
ამას გადაერქვას არა ოკუპირებული ტერიტორიამ და ანექსირებული და ზუსტად იმ მოდელზე შეჯერდეს და იმ მოდელს გაყვეს რა მოდელითაც აა უკრაინას თავის დროზე 2014 წელს აღირიმე ასე რომ ჩვენი ასე გადარჩენა ფიქრობ არის ძლიერი მოკავშირეების ძებნაში ძლიერ მოკავშირეებთან ასე ვთქვათ ჩვენი პოზიციების დაფიქსირება რაც სამყაროს დღეს არ ხერხდება და არ ხდება ხელისუფლება ასე ვთქვათ ინარჩუნებს ამ დუმილის პოლიტიკას და აბსტრაგირდება დისტანცირდება იმ მოვლენებისგან რაც ხდება უკრაინაში და განცხადებების დონეზეც კი ვერ აფიქსირებს თავის პრინციპულ პოზიციას. ამიტომ ჩვენ სამწუხაროდ დღეს მაყურებლების როლში ვართ და შესაძლოა კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ რუსეთის წარუმატებელი ექსპანსიის და აგრესიის შემდეგ თქვათ აქცენტები გადმოვიდეს ჩვენზე და უკვე აქეთქენ ეს აგრესიის გადმოტანა. დიახ, მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენ იმ პოლიტიკურ პარტიებსაც აუცილებლად ჩავრთავთ, რომელიც დღეს ანტიოკუპაციური საბჭოს გაერთიანებაში მოხვდნენ, ასე ვთქვათ. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ მიიღებდით გადაცემაში მონაწილეობას და მადლობა იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ. დაგემშვიდობებით, ნახვამდის.